Თამამშვიდობისას ვიფასებ ახსენებობა, მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა პირისპირ, ეგახლავა ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე და როგორც უკვე იცით, აგერ უკვე ერთი კვირა, დღეს ჩემს წინაშე და თქვენს პირისპირ ყავს ერთი კარგი ადამიანი, ერთი კარგი ქართველი, მომღერალი, ახლა კიდე დავამატებდი რეგალიებს, მაგრამ მე გამომდგა რაღაც პოლიტიკური ლოზუნგი, ერთ-ერთი პარტიული, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელი. მოკლედ, ჩემ დღევანდელ გაცნობაში სტუმრად ყავს Zura Doidjashvili, ce gamarjoba Zura? Gamarjoba. Pogora khar. Argat gilotsavt qolas akhaltsa. Tamatsavi khotsoda. Me gilotsav akhaltes, shombas, bedobas, rats qoi qoda nu angero zel takhaltsen modis. Imasats gilotsav gisurob, tamatebs rats qolas mtavaria jamtelobas gisurob, intero me tulo pirveli esar, me da qolopet tamisi tmoba. Sasatsu gatsqoba tu khome ise. Qola qola da. Ke ratkma unda miqvars es. აღდგომა მიყვარს და ახალი წელი. და შეიძლება მომზადდა და აღნიშნო რა თქმა უნდა, ხო, თავისი ფელგვინოთი, თავ თუ აღარ საუბრია შეიძლება. არა, საერთოდ მე ბოჯენს ვარ. ვინოა, ხო? არაფერი განსაზღვრეთ, ხო? იმდენ შეგაკეთე. კარგი, მოკლედ ვიფასო რადიოსელებო, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღემდე ჩემი გათემი სტუმარია. მოდი ბატონობით მომალა პატეჟურა და ხო, კარგი. Ora mere, რაღაც უხერხულად ვიგზავნ თავს. დღევანდელი ჩემი გათემი სტუმარია ზურა ბრიჯაშვილი. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს რადიოსადგურს, რომ შევძლებთ დარეკოთ ჩვენთან პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომერზე, FM-ის ტელეფონის ნომერზე 20179 და ასევე შევძლებთ გამოგზავნოთ შეკითხვები ჩვენს ჩატბოქსზე, რომელიც აქ მე ხა მონიტორზე გაშლილი მაქვს ეკრანზე, www.stars.g სპეციალური ჩატბოქსი, სადაც შემოვა ზურასთან შეკითხვები. ზურა, მე სხვაშორის მინდა ამ ადამიანს წაღა შევკირდი, ეს გარდა საუბრობდით, რომ ამ ადამიანის წარდგენა ასეც გავაკეთო მე თქვი, ეს არის ადამიანი, რომელმაც მე საერთოდ ცხოვრებაში გამაგებინა რა იყო საიტი ადნაკლასნიკები და რომელმაც მე საერთოდ მე თვითონ დავრეგისტრირდი ამ საიტზე, მაგრამ რომელიდან გავიგე თურმე რა იყო ადნაკლასნიკები და დაახლოებით 15 წუთი მიხსნიდა თუ გასაოცრად ჩვენ მედიოლის ბაირამობაზე მარნეულში. ახსენს ხო ეგეს? შენ როგორ შეიძლება ახალი იყოს 3 წელს უკან დანამდვილს აბა ეს დაახლოებით. შენ როგორ შეეჩვია თვითონ ამ? არა, მე უბრალოდ რომანია რა, მე უბრალოდ უფრო ნახოს ვარ, იმიტომ რომ მუსიკალური პროგრამები მაგ და სტუდია მაგ და დამაინტერესებს თუ მჭირდება და იმიტომაც კომპიუტერთან კი ხარ ახლოს, მაგრამ ადნაკლასნიკებთან ჩემი მეგობარია სიომა ბუშტეინი ლოს-ანჯელესში ცხოვრობს, ის ვიცი აქ იყო ჩამოსული, მე ნაყოფი ვარ მასთან და გამოვიდა მითხრაო, აი ყველა ჩვენი კლასელია ჩემი ეს ბიჭი რა, თბილისელი ბიჭია, ქიმია, პედიატრი, საკმაოდ წარმატებული და იქ ცხოვრობს. იქ ცხოვრობს და ნუ მაინც ახლა ნოსტალგია ქონდა მაგ ადამიანს და აი იმ ადამიანმა ჩვენი კლასელები თემსოფიოში ვინც არის გავნეული შეიძლება. ხო. და აიქიდან ვისე დიდი ხარ ინტერნეტო მანი თუ რა როგორ ქვია იმას არ მომს გვიანობამდე ხარ ხოლმე ფეისბუქი როცა დრომაკი ალბათ დრო გაკრას რას უკავშირდება დროის ანუ ანუ შენ საქმეც არის ხო ხა ინტერნეტი ადამიანებს საქმიანო კი რა თქმა უნდა მაგრამ უბრალოდ არის ზოგჯერ ზივარ ხოლმე და ოკეს ხوار თამაშობ ხოლმე ჯოკერს არა მაგრამ ოკეს კი თამაშობ ხოლმე ხო აზატულ აზარ ესე თამაშებს თამაშობ ხოლმე მე რამდენად მაქვს ინფორმაცია, ხა შეიძლება ამ დავამჟავებდე, მაგრამ სულ რაღაც ცოტა ხნით შენ რაღაც კომპიუტერულო საიტზე კიდევ მოიგე რაღაც პრიზი, ხო? მაგრამ მოვიგე, მაგრამ მე მგონი შეიძლება გაძრავოთ ესე ჩვენ ჟარგონულად უფრო ფუფლოში გადავარ, მე მგონი ჯერჯერობით. ოღონდ აი ეს უფასო რადიოსადგურიდან თრათ დასაჯერებელიც არის, ეს ეგრეთ წოდებული კომპიუტერული თამაშები და მაინც და მაინც მოვეროდი. ესე შენი კომპიუტერული პროგრამები თუ გაუტეხე, თუ ქონია ცდელობა იმის, რომ გაიტეხა ხო ჩენი იგივე Skype-ი ან აი ესეთი სამომხმარებლო საიტები არის. არის ჯერჯერობით ხორთან მოქმედია რა და არა, არა. იმიტომ მე ვიცი მეორე მომყარდა თქო და ანდიჯო ხაძეს იგი თამთავობაძეს იყო ხო კონტაქტის დროს ატომაც მე უნდა ვიღაცას და და ხაიდ გატეხვა არ ხდება, იმიტომ მეც თვით ეს შევიდე ნიკარაპერი ისეთი არის. კარგი, მოდი, ახლა ცოტა ვირტუალური სამყაროდან გადმოვინახოთ რეალურ სამყაროში ზურა და რეალურად დავუბრუნდეთ პირველი კითხვა, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული რეალური სამყაროში. შენ
მუსიკალურ შემოქმედებასთან დაკავშირებით. Ну, არ ვიცი ხოლმე რამდენი ვაპოლო სიმღერა ახალ ოდიშაზეა. Это так хорошо, кайхани а чами. ძალიან ბევრი მიდევს აი ეს ჩასაწერი, ჩასაწერი სახში და უბრალოდ ხან რა მოხდა, ხან რა მოხდა. სადაც მე ძირითადად რა ხდებო? არა ვარქომე აქ ძირითადად დაუდივარ საზო ან საზღვარგარეთ. ანუ დროის უფრო მოვახ, ხო, ვერ მოახერხე რომ ჩამეწერა, მაგრამ ალბათ ისეთ სიმღერაც არ არის აი ჩემს რომელსაც აი ველოდები რომ რაღაცა კარგი გავაკეთო დრო. მე მითხოთ ალბათ მიდევს რა უბრალოდ და ანუ რაღაცას ელოდები, ხო, აი კარგს ველოდები რომ ჩავწერო, თორე ყოველდღე შეიძლება კარგი რა სიმღერის ჩაწერა. აი შენ ახსენე რომ რომელს დარჩება ესეთ სიმღერა. აი უნდა მეთქვა. შენ ახსენე რომ შენ შემოქმედებაში ხა მე ჯერჯერობით რა ცვიცი ნატილას შეიძლებაებს სხვა საქმე, ნუ ამბები ესეთ სიმღერა რომელიც რეალურად დარჩა. და კიდე დარჩება, ვიღაცას გაცოცხლოს, იმიტომ რომ არის ფაქტიურად ასეთი სიმღერა. ერთი კითხვა მომქონა სამბოლოს სამეგვია და ეს კითხვა მას შემდეგ რაც მე გადაჯილდოვის ცერემონიაზე ერთი ნომინაცია შემოვიდა სახელად ასე სამარცხინო ჰიტი, აი ესეთი ჰიტია სიმღერა, მომაკვდა მომღერლის შემოქმედებაში, მას არ მიიღო კარგად, მაგრამ კომერციულად გამართლა. კომერციულად დაქმარა, უბრალოდ ჟარგონზე უკვე ტეხასო საქართველოს ჰიტია. ნუ წელს მაგალითად ეს ნომინაცია გამარჯვა ფუფი ამას, პაჩკა-პაჩკა დოლარებმა აიღო, ანუ სამარცხინო ჰიტად იქცა ეს, ნუ რა თქმა უნდა ჰიტია, მაგრამ უხერხულია რომ ჰიტია. მაგრამ მე მაინც გონია რომ არ არის ცუდი. არა, სიმღერა, იმიტომ თვითონ ადამიანებს ეს ადამიანი რო აი და ცეცეს უკვე შლაგერია და არა აქვს უბრალოდ უკვე დაუკვირდი რა ქვია ის თამაშია სამარცხინო აი ახლა შეკვირდი თამაშია სამარცხინო მაგრამ ჰიტია მაგრამ სამარცხინო შენ თუ გაქვს ახლა იმ დროს ამოსტინად ლამუკას კითხე ონაშვილს შენ თუ გაქვს შენ როგორ ფიქრობთ ის დაახლოებით ასეთი სიმღერა რომელსაც შეიძლება დაერკვა შენ შემოგახსიცვლე რატო გავაკეთე მოკლედ ხარო კი მაქვს ერთი ორი სიმღერა ასეთი შენ როგორ ფიქრობ გაქვს ახ დასახელება ხარ კი რა თქმა უნდა აი რა არის მე უბრალოდ ის ჩაწერილი რომელიც მე არ მომწონს და არ ხო ხო არ ბევრი მაგრამ ვერ там были, да, вот, да. Но мне гони მე ის კიდევ მინდა თქვა, რომ რაც ჩემს გულთან არის ახლოს, ის ჯერ აი ესე მაინდა მაიც არ ჩამიწერია ესეთ სიმღერას. საინტერესო ესე ყოლაბერტი მქონია ფაქტიურად ესე გამოდის. ზურა შენ ახსენე გასვლითი არა ვარ ხშირად და ფიზიკურად ახსენე. Ну, აი ბოლო გასვლა რამდენადაც მე ვიცი, ისევ ევროპაში ქონდა და პატარა მოგვიყევი, მაგ რა ხდებოდა ევროპაში, სად იყავი, რა საკეთებდი, რა გააკეთე და ასე შეხარ. ახალი ორი კვირით ვიყავი მადრიდში, ესპანეთში მე და ჩემი შვილი დაგვაკვირდება. ა, არა შემოქმედებითი გასვლა იყო? არა, არა შემოქმედებითი გასვლა, უბრალოდ ჩემმა ოჯახმა გამპატიჟა. და თან ერთად, უბრალოდ მეუღლესთან ერთად, მაგრამ მეუღლე მე ვარ მინდა წამოსვლა და მე შენ აი პანდა რადგანაც რეალის ძალიან ისეთი გულშემატკივარი ხარ ხარ თამაში დავესწარით კი დავესწარით თამაშს რეალის თამაშია ალმერია ხე თამაშია და 4-2 მოიგო სტადიონზე კი ვიყავით სტადიონზე და მე დიდათ არ გაინტერესებდა მე ფეხბურთი ძალიან მაინტერესებს მე ხარ რომ ისეთი ხარ ვარ გულშემატკივარი მაგრამ ძალიან ბევრი გუნდი ყავს ესე რა აი მაინდა მაინდა ერთი არ ყავს ხო ხო ეს რეალურად ტიპატიუსთან ბარსელონასაც აი ფერმუძე გადავ სპორტზე გადავ ხო რატომაც არა მილანს სიმპათი აკეთა ისეთ შეკეთები შეყოლას და კარგ კარგუნს სიმპათიას რა ვინც ლამას ფერმუძს დამდა ისე გულშემატკივარი ვარ რა თქმა უნდა ჩემი უკარონგენე საქართველოს ნაკრებს უარას საპატეს ხო ქართული ფეხბურთის გულშემატკივარი ვარ და კი მეც ახლა და ისე კარგი თაობა მოდის ბავშვების მე ხო ეგ თუ გადა მაგის იმედი თორე მე აი მაგის იმედი მაკრო მაგის იმედი თორე მე შემოზურა რომ კარგი თაობა მოდის თორე აკუყოს თაობა ცოტა არისო რა იცი აბა ამი მე ხა მოჩამაგალი ჩაცი მე ხა შეკითხვები შემოდი ზურა შენთან და ყველაზე ნუ რა თქმა უნდა მოკითხები სახალხის მიროცები ნუ ძალიან რო უყვარ ვარ მაგინა არა ჯერჯერობით არა კარგი კითხავ მაგასაც თუ რა შემოვიდა ფორმებში მე ადამიანს გეკითხება ვინმე შოკა რომ ახალი წელი სად გაატარო ბატონო ზურა თუ შეიძლება მოგვიყვეს და თუ იცის რამე სახალხოს უფროზე გაკეთება ისეთის ნუ მამაკაცური და სამზარეულოს მიდგომა ინტერესებს შენ აი ახალხო აი უბრალოდ მე ხო ახალხოს შეხვდი რა თქმა უნდა სახში შეხვდი წელს ოდახთან ერთად და მერე გავედი უკავ სანტაფეში კონსტანტინო ხო პატარა და მერე ისევ სახში მოვედი და
Սխատաշորիս չէ նապոպի խարմ չարդուլի ան պրոյեկտ չի խորոտև գանդիոս ուլի պրոյեկտի Ai mereu că de mea se îngonia rău arui ca au mea ciuit mea ce ce-am avut de decembers Spaciori sunt mire ca au din televizie bidan ați dar arăt că am ținut și dar o arui ca au ea ca au bat imit o mat am it-o mai ai am mod de tau șenie gasem cu atât șenie mi-i gom arăt mize zep șentit o mea zep o la pusul să da mea ne am concretul și am trăit mai înțe orga o mat lăpi gătșe gătșe simtor mi-i gom arăt Mara tuitorna este un sit cu atât de bine, vizm careze, care tonare. Mecanismul careze, oricum, tuistă, magas, vidge, bix, sade. Pa tot azurat, hai ni titor, ruse ce arăt ce sluiva. Rogura ce am sluiva, ați meșin. A tot dai, da, e cu epil, da, pirum, gere, pim, simre, da, sputinze. Are, ha, tratat, sluiva, tore. Hoda. Mi se scoate și ori, zase mi-era zi, sau bar, modi, tu ce ai, tu pas radio, sunt niște vaccine, pro, e să arăt să putin, sade, mimic, umilic, nobili, simrera. Spaciori sunt maxim de ram, orice să vii bombe gata, mașini de aici era, extrem de ram, temuri schiulate, mergi la unii și nu, tamire, ca da, zura, modul, curat, sim de ram, dau țară, duhame, mire, ceau țară, da, bohmile, birou, bomba, uite. Merg, ca ușuit, internet și... Sura te vii, dar nu, bine, ma tare, uite. Prostora, temuri, șulis, megobarma, Pătară, bine, mă rog, mă țiți internetul, iar să dadă YouTube-ize mea. YouTube-ize, ok. O, da, uțpat, ai tața temă în sopliu, da? Ai modiu, da, ce nu mă tcuen genațul, ale ce nu-i sat cum e lis, cu ei tot, dar arăt schal, ce nu-i bulă. Cartul, bulă, din ori, mă stăp ca neat. O, da, umbrau, da, aveți, mă, ce-ta, isetiți gamogui, da, ce nu-i zalia, n-ai pipi, rusebis, Pasalit mă resursă. Rusic bombau da mașină. Ho, dar roța bombau, nise, hoar bombau, laica ta, ara. Ta, si ta. Da, gat, gale, șe, ho, și ea gine, ara. Ubrau, mere, mere, conda, interviu, ai rusul. Echo mascuia, tu arma, ai panfilov tam, conda. Pera, ara, ara, ia ce curat, e ța, s-a interesul, rusul, s-a găsat dacă și... Ara, nu, zali, am beuri, nu, rat, ho, unda, ai adna, clasnic, e și magine, denda. Rusul, ho? Ok. Ar bloc au de nesere Ara Mare Met cargat Cardihom Magram Ubralot Meima es minda Quaro Ubral Es simgera Orsi halkis Cinamde Ai bunda mekit Cresegi Stabestileba Ima regimis Cinamde Imartuli Stabestileba Nușa ekuneba Nul cven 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 Sahel Chas Bolo Bolo Kadamianis Visa Tagi Nul cven Nul cven Ar mi-a fost, ar mi-a fost, dar mi-a
აქვე შევაცენებ ჩვენ რადიოს ფენელს, რომ ამ სიმღერას ხოთაშორის 2008 წელი იყო, 8 წელი იყო, ხო, ეს 2008 წელს დეკემბერში ზუსტად. აგ დროს აგვისტოს აგვისტო-სექტემბრის პერიოდში დაახლოებით აი 80-მდე სიმღერა ჩაიწერა, ნუ უცებ გაიგვიზა ქართულ სიმღერაში მუხტმა. ზოგი ჭირი მარგებელი ასევით მოუმიდა ამოს. უცებ გაიგზა დაახლოებით 80-მდე სიმღერა, რაც მე დავთვალე, არის არსებობს მაგისათვის მიზღვნილი და მეგაზე დეკემბერში სპეციალურ ნომინაციას დაწერდა და ამ სიმღერამ ყველაზე დიდი მუხტი დაიჭირა და ყველაზე დიდი ასე ვქოთ ხმათა უმრავლესობით გახდა ის პატრიოტის გინდა არ გინდა, აშკარად პატრიოტის ნამღერი იყო ეს სიმღერა, შენ გინდა ხელბუზე. შორის არ იცოდნენ რომ მე მღეროდი, ეგონათ რომ ვიღაცა ან უკრაინელი ან რუსი მღეროდი. რუსები მარჩოდნენ თუ კაცო? ჩვენებმა რა თავიდან როცა გამოვიდა. ხო, რა ვიცი, მოკლედ შენ და თემოცხელაძე როგორც იყვია ტოჩკუ პაპალი რა და გაგრას შეასრულეთ აი ეს მისია, რაც იმ დროს ალბათ აუცილებ, ნუ გულით მოხანის მეტი აფეა შეგეძლო. იმ კონკრეტულ შემთხვევაში გასაკეთებელი გაკეთდა. Так, а вот ახლა ახალ ერთ შეკითხვა, ბატონო ზურავ, თქვენ ბიშთან ერთად იყავით, თუ შეიძლება გაგვაცანი თქვენი ოჯახი, ყავს მეუღლე და სამი შვილი. სამი შვილი. ასაკები? ასაკი 26-ის. გოთა ტუპები არიან 16-ის. მეჩვი და გოგო. ტუპები. ეს გახდებია მჩვენები. დეკემბერში. ფაქტიურად მრავალშვილიანი мама თითლები, სამი რამდენიც ვიცი ოფიციალურად უკვე ის არის, ხო წესი და მრავალშვილიანი мама. აა ასე, ასე. დედა კი არის მრავალშვილიანი. ჩემი მეუღლე და мама თუ არსებო. არა, მრავალშვილიანი ოჯახი. ოჯახი თქვა, ხო. ზურა, იცი რა მაინტერესებს, აი ოჯახური, წერან როცა გირეკავდი ტელეფონზე, მე შენ მოსამზადებელი შენ მეუღლე მაიყო, თუ აღსდგა გუნდი და შენ მეუღლეს ველაპარაკე. იცი რა, მე მახსოვს წლების წინ რუბრიკა ქონდა ჩვენ ერთი ასეთი ვარსკვლავებში, მეუღლე მე 7-8 წელს, რაც შენ და შენ მეუღლეც იყავით ამ რუბრიკის მოყვარი, ოჯახური დილი ერქვა რუბრიკას. რაც შორის მაგ ჟურნალ ვარსკვლავმა ძალიან ბევრი ვარსკვლავი წამოწია. დიდი მადლობა, დიდი მადლობა კიდე და პრესოს სხვა შორის მაგ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ხო და რაც გეუბნებოდა, იცი, ოჯახური დილიაზე მაინტერესებს და აი როგორ ფიქრობ შენ და შენი მეუღლის ურთიერთობა, აგერ ახლა შვილები ყავს უკვე, ფაქტია. მე გათხოვილი ცოლი 10 წელი. ხო, შვილი უკასი გათხოვდა. ჩვენი. ბაბუაც ყურახავ ჯერჯერობით არა. ახალი. რა არის მე თქვენ შენთვის ეს ოჯახი, ოჯახური დილი თქვენ იგი ახალი წლის შეხვედრა ოჯახთან ერთად? აი რეალურად რა ნიშნავს ეს შენთვის? იმიტომ რომ ძალიან რა თქმა უნდა იშვიათი გამონაკლისები. აი როგორც ყველა ჩვეულებრივი ქართული ოჯახი, ესე ვარ ერთად ყოფნა, მაგრამ მოთ ხოლმე აი ხო ხდება ხოლმე. ეს კი რა თქმა უნდა ყველა ოჯახში ხდება. ეკვიანი თქო შენ? არა. არა, როგორ მო ეხა ზურად ოჯახში და არა, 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 ეს ეკვიანი, იმიტომ ნუ ახლა ძალიან ეს რაღაც იყო ხალები ხდებიან, ახლა სიყვარულო მესიჯებს, აგრე ფაქტია, მე წინ უყურებ და ეხლა ქალთან ხეთ ახლა გვისმენს ვიც დარწმუნებული ვარ. ერთით არა, არაფერი პრობლემა არ არის მაგ საკითხთან დაკავშირებით. ძალიან კარგი. ბატონ ზურა, მაინტერესებს თქვენ შეხვედრაში როდის იქნება ახალი კლიპ, ხო? ნუ ეს კლიპებთან დაკავშირებული აი აუ ცუ პასუხი აბა ახლა კლიპი და დისკი არ გამომიშვია საერთოდ. შენ ერთი ალბომი გაქვს? ალბომი უბრალოდ კასეტები მქონდა, აუდიო ის კასეტები მქონდა ორი ალბომი. რომელზეც ფათაშორის ერთ-ერთ ალბომზე ჩემი გადაღებული სურათია კლაჟზე დაფიქსირე. ახლა პირველ ალბომი. აი ახლა და კი დაფი სურათია ფათაშორის ერთ-ერთ ვარსკვლავის არ. კარგი, მოდი ჩვენ ახლა სარეკლამო ჭრაზე გავიდეთ. მე ერთ სიმღერას მოусმინოთ, შენ სიმღერას ძალიან დიდი სული მექნება თუ ეს იქნება მეკი. და დაგიბრუნდებით ზოგას რადგანაცნობა ეთერში. ახლა კი სარეკლამო პაუზა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ზოგას რადგანაცნობა. შეგახსენებთ ეთერში გადა თემა ირისპი, ერთად დავალოთ ჩვენ გარშემო სახელი და ვუთიში თქვა ჩემს წინ აგერ ბატონი ზურა, ზურა დოჭა, ჩვენიანია, ჩვენი კაცია, დავთავარე კაცია ადამიანი და ვაგდებით საუბარს, ვაშორი ჩვენ ამერიკა პლეილისტი აღარ უნდა გაგვიშვას სიმღერა პუტინზე, რომ მაგას ვერ საუბრობთ, მაგრამ ვკვირდებით რომ აი ბუის მოსახან სიმღერას შემდეგი სარეკლამო ჯერის შავაზეთმა კიდევ ერთხელ მოახვენოთ გული ამ ჩვენს
ქართველი ოსი. ზურა ხათი ყავდა მაგ პერიოდში, ომის პერიოდში. თბილისში კი არც დამიტოვები არაფერი. ანუ ბაქოს გზაც შენ არ გამდგარ ხარ, ხო, მანქანით და იქ რაღაც არ გადიტენია მანქანა ბენზინით და რაღაცეები, ხო? აბაროს არ ხდილობდი ესე იგი ჩვენ. სადუნა გავიპარე ჩემო ესო. აბარატნაი დაროგი ნეტ. ზუგზუგან თბილისია, ხო? ისე სხვათაშორის ჯარში, შენ სამშობლო კავშირის ჯარში? ისე სხვათაშორის ოკუპანტი ვიყავი. გერმანიაში მსახურობ. А потом Германия швачи гетастан. Зато машин ყველა ოკუპანტი. Машин. Машин ბატონიშა აღარ ოკუპანტი კი არა, თრა დაგებეზარში მსახურობდა. ეხა ეგრეც ხო არ არის არა? კარგი, ზურა მოდი ჩვენ ეხა ერთად გარო საუბრობდი და რაზე მინდა ის იკითხო. რეალურად აი კლების წინ დავიხსენეთ ჩვენ ჩვენი ურთიერთობა თუნდაც ვარნუ თუნდაც აი დავიწყოთ რა ჟურნალი ვარსკვლავები გამოვიდა 1995 წლიდან ხო მოყოლებული იყო რაღაც ხან შოუ ბიზნესელი გასულა პატარა დრო არა ისტორია 15 წელი ესე არა დროს ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებდა და ფიქრობ რომ რეალურად რას დროს უძლებს ის ღირებულია და რაც დავიწყეთ ეს საუბარი ჩვენ გვახსოვს ორივე ეს პერიოდი როცა არსებობდა რა არამიარ შემედაო სამ ქართულ შოუ ბიზნესი არსებობდა და ფულით კეთდებოდა, კონცერტები დარბაზები ისებოდა და ბოლო-ბოლო თვეში 4 კონცერტი მაინც ჰქონდა ადამიანს. გახსოვს ხო, გასვლითი კონცერტები იყო ძალიან ბევრი რაიონებში, საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში. მოკდა უცებ ეს ყველაფერი, კომაში ჩავარდა და მე შენი აზროვნებით, შენი შეხედულება მაინც რატო მოხდა ასე უცებ ეს ყველაფერი? უცებ ყველაფერი გაჩერდა. უცებ აღარ დაგდება კონცერტები ისეთი მასიური თქო, რისი ან ვისი? Убралте с ყველაფერი, ალბათ იმის მომარეობაც აქვეყანაში იმის სოციალურ გულს ხო რაღმა უნდა, იმიტომ რომ კონცერტი როგორც ერთი ორგანიზმია. ეს თი რაღაცა თუ გეტკინება, მე მეორეზე გადადგას და ეს ამერიკული მანქანებიდან ჩა არა, მუსიკა საერთოდ დამოკიდებული ხალხი როგორ ადრე ხალხი ბილეთებში ფულს ისპობოლო შულს მისცემდა და იმას გაუშვებდა კონცერტზე. ცოტა მაინც კონდათ იმის საშუალება. დღეს უკვე ფასიან კონცერტს აი ეს ვერ ჩაატარა. რა უფასოს მიგვაჩვიეს და იმიტომ? არა, ნუ უბრალოდ ხალხსაც არა აქვს რა იმის მუღამ საშუალება არა აქვს. ეხლა წახვიდე და ვთქვათ რაიონებში ისედაც პატარა ბაზარია ჩვენ საქართველოს. ხო ადრე როცა იყო გოს ფილარმონია გოს კონცერტი საბჭოთა კავშირში მაშინ და ერთი პროგრამით ვთქვათ 3 წელი უნდებოდი რომ მოგეარა მთელი ყაზახსტანი, უკრაინა და მაშინ როცა მაშინ ქართული ესტრადა ძალიან პოპულარული იყო. ერთ სრულ გააკრავდი გრუზინსკა ესტრადა ეგრევე ისედაც ნუ საბჭოთა კავშირის დროს ვიძახი და მე რო დავშალეთ ეს. აკინდოდა დავშალეთ ეს აბსტრაქტ. ჩვენ არ დაგუშვებ ცხოვრებამ დაშალა ეს ალბათ ესეც უნდა არიყო, ამიტომ ინერციით მოდიოდა. ჩემი იმპერია არ მინახავს რომელიც არ დაშალა. ხო, მაგრამ ეს ინერციით მოდიოდა, ახლა მაგაზე ვაპარაკო. შეხვედრით ეს მოუგო რა სამ ეს ცივი ომი და უნდა დაშლილიყო და ალბათ მიხვდა ის ხელმძღვანელობა და ისიც აიღო და გადაიღო კაპიტალისტური მასზე გადაეწყო და იგივეს აგრძელებს უბრალოდ რა მე ესო ფიქრობდა. ანუ ეს ჩვენი ქართული რატო მოხდა თქვენ სოციალურ მარტო სოციალურ საბრალებ თქვათ მომღერლების დანაშაულის წვლილი და პროცენტი ამ ყველაფერში? არა, არ არის მომღერლების შემსრულებლების. მე გეთახმე, მე ვიცი რა არის, მაგრამ ნაპრობებს გონია რომ ახალს არაფერს ქმნიან ამას არაფერს. ყველა სტილობს რომ რაღაცა დღეს უფრო არის იმის საშუალება რომ ჩაწერო სიმღერაც ის აი გადაიღო, მაგრამ ნუ ამას ალბათ თანხებით ჭირდება ყველაფერი. შეიძლება თანხაც არ დაგჭირდეს და ისე მეგობრულათაც გააკეთო, მაგრამ თითქოს აი სიტუაციიდან გამომდინარე, ნუ ყველაფერს დრო ჭირდება. აი ამ ადამიანმა რო ეკითხა და კლიპს როდის გააკეთებო ბატონო ზურავ, რომ პასუხი აი მაგიტომს აი პასუხია, იმიტომ კი მინდა რომ ამ დროს უნდა გააკეთო, იმიტომ რომ მაინც ფიქრობ რა ჩემ თავს ეუნები, რაღაცა უნდა გააკეთო და გაუშვა რომ შენ ცოცხალი ხარ და ხარ რა მაინც. მე ვთვლი რომ შენ სწორად საუბრობ, იმიტომ რომ თქვათ მოგიობაზ და თავიდანვე ფინანსურ შემოსავლებზე ვერ გათვლი ახლა. ფინანსურზე წარა მაქვს აქ უბრალოდ სწორად გამიგე რა ბესო. ახსო ხარ ამ ადამიანს ხარ. უბრალოდ ბევრი პრობლემაც არის. მეტაკეს აი ეს დისკებიდანაც უნდა კონდეს სიტყვაზე, აი ალბომებიდან შემოსავალი ან რაღაც იქიდან აქედან, აი მე ცხოვრობ მთელი
მახსოვს როცა ჩვენ აპარატურა ჰქონდა ქართულებს რო ჩავიდოდით რომე რუსეთში ვა რა გიტარები გაქვთ რა ისა გაქვთ რუსები გიჟდებოდნენ როცა იმეებზე იყვნენ რა პაენიკი წარმოდნენ და უბრალოდ უცნობოდ იმოდნენ და ისინი გაქვთენ ვარსკვლავები ალა პუგაჩოვა იმით დადიოდა რა ქვია პაესკაში კიპიტივნიკი ჰქონდა რომ ქავა მოედუბებინა რა და კონსერვებით ესე იყო მაგრამ ალბათ მართალ ხარ მასშტაბები ბევრ რამეს ნიშნავს შემოზურა და ეს მაღაზემ წდება გული რომ კიდევ აი ორი რა ჩვენი ასამი გენო ნაბიაშვილი და ესეთი მე ესე ფიქრობდი საბჭოთა კავშირის ბიტლზი იყო მაშინ რა როგორც ნაკლებიც არის ისეთი პოპულარული იყო და დღეს პრინციპში რა ორი რა ყველა კარგად არიან იქეთ ძველი მომღერლები მაინც ეს მატერიალურად მე ესე ფიქრობ როდარჩენი იყო როდარჩენი იყო იქ და რაღაც ფეხი მოეკიდა ფეხი გაერდა შეიძლება დარჩენაზე არ არის მე ესე ფიქრობ რომ ყველა იმ ძველ ადამიანს ხელზე უნდა ატარო რა ის ადამიანი ვინც რაღაცა დაახლოები გაუხსნან დატოვა და რა თქმა უნდა იმათ აი ხა ისნება ვარსკვლავები და რა არგია ეს მასალები ყველასთვის მაგრამ ძალიან ბევრი ვარსკვლავია კიდე გასახსნელი მაგრამ მოდი მოდი ისე არ მინდა რომ მოკვდა თუ არა ყველა მარცხონა ცოცხალი არ მინდა შეიყარა ასე რო გავდო ქართულებს გიყვას ეს ყველაფერი და ეს კი აფიროსმანზე ნათქომი ეს სიტყვები მაგრამ ყველაფერი სასასწლოს მოხდება მოკვდება და მერე ეს ხოლმე არა მარტო თბილისში თემსოფლიოში ესე არა. ხო, რეალურად ასე. ჯექსონი ახლა გარდაიცვალა და უცბად ჯექსონი. თუ არ გარდაიცვალა არა, უშენდა საერთოდ გადაცემას. ეგენი ყველაფერზე წამსვლელები არიან მაგის გულისთვის, რომ პოპულარობა შეინარჩუნოს, ხო შეიძლება არ ვიცი მაკვერეში თუ არ მართალია, თქო ჯექსონის პოპულარობა ეცემოდა, რეიტინგი შეფერვით მოდიოდა. და ამოგენ დაღოთ ისეთ უნდა მოეგონოთ რომ მაგას რო ესე იყოს მე მართლაც ახლა რო გითხრა რომ ჯექსონის ჩვენ გინახავს ყდარი ჯექსონის კუბოში ჯაპანის ძემელი ვიყავი არ ვიყავი მაგრამ მაშინ ვიყავი ჯაპანის ძემელი ჯექსონის როცა აი ბავშვი როცა იყო ჯექსონ 5-დან გადაგებული აი კიდან ძალიან და მე ნუ რა თქმა აი ახლა რო უსმენ მართლა აი სიმღერებს მართლაც რაღაც გადატრიალება შეიტანა ფაქტია რომ კაცმა ახალი დაიწყო ახალი გააკეთა რაღაცა და მართლაც მესოფლი რომ არა ვარ დიდაზიკის მეფე ჯექსონის არა მარტო პოპ მუსიკოსია მაგი მართლა მუსიკოსია მესოფლი რა ძალიან მაგარი მუსიკოსი იყო და მეგონი არის იყო არის რა მე თქვა ცოცხალი იყოს და არ ვიცი ხა ამასია თუ ყურები რეკლამას რომელიც ქართულაზე გადაცემას ამზადებენ ზუსტად მაგ ჯექსონის სიცოცხლე არ სიცოცხლესთან დაკავშირებით არ ვიცი ნახე თუ არ ჩანაწერი ქართული კადრები რომელმაც ხა მე ძალიან დიდი მოყვარული ვარ ის ვიდეო ფიქსაციები და ვიდეო კომენტარები აი ესეთი კადრები ნახე რომელიც ცოტა იყო გამოფიქრა და ეგ იმ მომცარო ალბათ ეს სარეკლამო ტრუკია მაგრამ ხო წარმოგიდგენია უცებ რომ აღმოჩნდეს ახლა ჯექსონი ცოცხალია მაგრამ თვლი რომ მაინც ეს ალბათ ისეთი მოვლენა როგორც ელვისი ახლა ცოცხალია ის სერიაში ალბათ ეს იგივე ემართებათ ახლა ამ ჯექსონის და ყოველთვის იქნება ეგ ამბავი შემოზღურა მაგრამ მოდი ჩვენ საქართველოს და ქართულს დავუბრუნდ და ქართულ მუსიკას ჩვენ თანამედროვე დავარქოთ აი თანამედროვე ახალ თაობას თუ უსმენ თუ მოგწონს მათი მათ შორის მე აი რამენ დავნიშნა აი ძალიან ბევრი ბარია თბილისში ძალიან ბევრი და ბარი და რესტორანები და ძალიან მაგარი ჯგუფები უკრავენ მოღვაწეობენ იმ ბარებში ძალიან ნიჭიერები და ძალიან მე აი მე ინდივიდუალურ შემსრულებელზე არ მაქვს ლაპარაკი ანსამბლ ჯგუფებს და აი მიხარია რომ მართლაც რა ძალიან მაღალი დონის მუსიკოსები არის მაგრამ არჩანა ხო არჩანა რა უნდა გაკეთდეს რო გამოჩნდა არ დაიკარგება მე მგონი ნიჭი აი მე ესე ვფიქრობ რა რაც არ უნდა გააკეთო შეიძლება მაგარი ბევრი ფული ჩაკარო და მასობრივად რო იფერი არ გამაგი მასობრივად რო შეიძლება საერთოდ არაფერი არ ჩაყარო მაგრამ გიყვარდეს ის საქმე რომელსაც შენ ხახურები და გიყვარს იმ ის ნუ საქმეში ყოველთვის გაგიმართლებს შრომა რა მთავარი გასაგებია ზურა მაგრამ ეხლა ფრაგმენტი დაუფასდაგეთ ახლა ეს ბაგაში მე არა დაუფასდება როდის რო დაბერდება და 70 წელს ოგახდება მე აი გასწორდეს ეს კუბინური ანსამბლი კუბელების ანსამბლი რა 80 წელსები რა ეყვნა ერთი კლიპი გადა ვიღაცამ გადაუღო და გავხდება და მილიონერები და გარდაიცვალა ხო მე რა დაუტოვა შვილი და შვილი ზამთ ეშაუნა აგერ არა რა თქმა უნდა მაგათ არ უსულებ არავის არა უბრალოდ ვერ ისი თქმა მინდა იცი
მოდი პოლიტიკაზე არ გელაპარაკე, მე ხა მე შეგელაპარაკე ხელოვნების პოლიტიკაზე. რა მიდგომა უნდა გაკეთდეს რა ხელოვნების, აი რა პოლიტიკა უნდა გაუტაროთ ხელოვნებაში რეალურად, აი მე და შენ ვერ გავატარებთ. ვინ თავშიზის და ის ვინ მოაჯდა ამ პოლიტიკას ასე თქვა. ასე სხვა და ისე სხვა. რა პოლიტიკა უნდა გატარდეს, რომ რეალურად დაბრუნდეს ის რაც ქონდა. ეხა მე გამეხარდა ძალიან ტრიოსიმის კონცერტი ჩაატარეს, ვიღაცა მოიფიქრა ის თქვი ამ ამერიაში და ტრიოსიმის კონცერტი ცისფერი ტრიოს. ცისფერი ტრიოს კონცერტი ჩაატარეს. და გამიკვირდა, გამეხარდა, იმიტომ რომ ვიღაცას გაახსენდა რომ ჩვენ სადღაც უკან გვაქვს ისეთი ბექგრაუნდი, რომელიც უჩადდილას ამ ყველაფერს რა თქმა უნდა. მე სხვათა შორის აი ბოლო დროს ძალიან მართლაც კარგ რაღაცებს აკეთებენ და პროფესიონალურად აკეთებენ. აი ეს მეხარეა. მე მართლაც მინდა ვთქვა, რომ აი იმ დღეს უყურებს კონცერტს, უყურებს ჩანაწერს და მართლაც ძალიან კარგად იყო გაკეთებული. აი ამოვნა. ეს ძველ ჩოკიტოს გაკეთებული იყო ადრინდელი. არც, მაგრამ აი მე აი მინდა ვთქვა, რომ აი ეს ნიკა მემანიშვილი არის მართლაც ძალიან მაგარი მუსიკოსი რა და ადამიანმა თავისა მართლაც იცის და მაგრამ მოდი ის ვთქვათ, რომ ნიკა მემანიშვილზე არანაკლებ ეს პატარა მუშაობა არ არის ეს აი ახლა პარტიტურა დაწერო და ყველას და იქთან დირიჟორო და ეს ახალგაზრდა ბიჭია და მოახერხა ეს ძალიან დღევანდელ დღეს ძალიან ძნელია რომ შეკრიბო ყველა ადამიანი და რეპეტიციაზე დააჯინო და აი ზოგი იტყვის აუ მე იქ მეჩქარება აქ რაღაცა და მაგრამ როცა ადამიანი სამუშაოა სკოლაში მამაში შენ გიხდი და ფულს გიხდი არა ხო აი მაგრამ რა თქმა უნდა აძები გიჭირდება რა დაჯექი ბიჭო მე შენ ამაში გიხდი და უნდა იჭდე და გააკეთო რა თქმა უნდა ყველაფერი არის მატერიალური დაკავშირებული იცი რა ფული არ გვიყვარს ჩვენ ფული გჭირდება ასეთი გამოთქმა არსებობს გამიგდა მეტად მუსიკოსის შემოსავალი არის მუსიკა პროფესიით რა ხარ ისე ზოგას უბრალოდ შენებელი ინჟინერი შენებელი ყოფილ ხარ მანდე ჩადმე ეგ სამი თვე ვიმუშავე ვერა სამი თვე ვიმუშავე თავიდან რომ დავამთავრე და მე დამიყვანე გეპი გაგრავთ არა კი ჩვენებური ყო ეგ ეს ეგე. და მანუ შენი თვითონ შენი შემოსავლის წყაროც არის შენი შემოქმედება ფაქტიურად რეალურად ასე აქვს. ხო, შენ მაღაზია გააგახსენი ამ თქვათ იქ. არა. ეხლა მე და ნუგზარემ ბარი გავხსენი და ვალებ ჩავარ. მე თქვა შარი. ანუ არ გესმოდა ეგ საქმე. ხო, არ არის ჩემი საქმე. თუმცა რაც უცხოეთით მიღებულია და თანამთან თბილისში შემოვიდა, რომ შემოქმედება. არა, უბრალოდ ცუდი არ იყო. მე დაბადების კარგი იყო. ჩვენ კლუბის თავით ქონდა გაკეთებული ვაკეში. მაგრამ მე ვიყავ პრეზიდენტი ხო და არისო ცუდი სიტუაცია ხო ვიკრებებოდი და მუსიკას უკრავდით ის რა უბრალოდ მე არა კომერციულად გამოვიდა ცოტა გადასახადებმა საკჭედა არასწორად გაკეთებული ახლა ყურ ფიქრობ რამე ისე თქვა ხელი მოკიდო არა მუსიკალურ ეს ყველაფერს ფიქრობ ახლა ამიტომ სამი შვილი მყავს და უნდა გავეს შვილები უნდა დავაყენო ფერზე და ალბათ მარტო ჩემთავზე მე არ ფიქრობ ახლა არ შეიძლება ეთერში ჩემი მხედავით რომ ეს კამპანია გადაცემის შეურაცხყოფის მიყენება ვიღაც რაღაცების და მამით მოდი ყველაფერს ვიტყვი ახლა მე და სარეკლამო ჯანზე გავიდეთ შემდეგ შემოგთავაზე თავისუფლად დაპირებულ სიმღერას პუტინის ქებადიდება ზონა დრეჯაშვილს და სხვათა შორის არა შემოვიდი გზებით შექებას არამედ პირდაპირ აი ლამბოვიზე პირდაპირ პუტინს ეხება ეს იმდა არავით არის პუტინ პირდაპირ პუტინ მასაცე სარგავა პაუზა და შემდეგ პირდაპირ თუ ვინმე პლაკატს ჩამოგიტანდა ან ლედ ზეპელინის ან ფარფლების და დღეს უკვე დივიდის უყურებ და რა ვიცი ემოვნებაც ალბათ იცლება, მაგრამ დღეს არის ძალიან დიდი ინფორმაცია როგორც ის აი გინდა MTV აქვს სხვადასხვა არხებია და მაინც მე ვფიქრობ რომ ეს არის რუსულად იყო აქ მეინა ოპერა სარეკლამო მომენტია რა აი გახიტება ადამიანის ვაც ნუ ეს სიმღერა რაღაც კონკრეტული დროით ხო და რაღაც კონკრეტული დროით მაგრამ და ძალიან ბევრი გყავს ახლა დღევანდელი ახალგაზრდები რომელსაც თავისი ხედვა აქვს და თავისი მე ესე ვთქვათ არ უნდა იყოს, უნდა შენი იყოს რაღაცა. კი თავიდან ვიღაცას ბაძო, მე უკვე რაღაც იქიდან შეიმუშავე, შენი უნდა გამოძერწო რაღაცა, რომ აბ რადიოს რო ჩართავ და უცბად რაღაც სიმღერა
გაიჩიტება უნდა მიხვდერო ეს ვინ მღერის ამ სიმღერას თუ ეს მართალია და მე მგონი ძალიან ბევრია ესეთები მე არ ჩამოვიდა ძალიან გეთახმები ცოტა არის ყოველ შემთხვევაში ბევრია თუ არ არის მაგრამ ცოტა არ არის ესეთ ჩვენ და ადრეს თუ გახსოვს რადიოს ვერ ახსენდი მაგრამ ქართული ესტრადით იმიტომ რომ არის კონდენი გამეთახმები მაგასაც ეს უკვე ძალიან ბევრი ბევრია და იქიდან არჩევანია რა ვინ მოგწონს ვინ არა ყველას თავისი მსმენელი ყავს ჩემ გეთახმები შე თუ უსმენ სტილის ან რაღა გამოიფიქრო რეპს კი სხვა ჩერს მე თუპაკი თუპაკს ძალიან ძალიან დიდ პატრონს რა ამომენეგე ცოცხალი იყო ზურა რაც მაგრამ რაღაც არის აი უბრალოდ არის მაშინ რაღაც ხო მე მაინცერმა რეპი მე გავ ჩემი აზრით არის მაინც James Brown is going to amount that's well up there. Oh, და არის რა კარგი ვთქვათ, რეპის ზანგებიც არის რა მე ახლა ვთქვათ იმას მეორე თეთრი რო არის. Eminem-ა გაგიგნები, Eminem-ი მე ახლა მართალი რო გითხრა. Я чем-то შეიძლება მე ახლა ინგლისური არ მესმის ისე კარგად, მაგრამ მე უფრო ზანგური რეპი ანგლიური ინგლისური აღერია, მაგრამ ტემპრი, ხმის ტემპრი და რაღაც აი აქცენტი და რაღაც უბრალოდ აი გამოთქმის და არის რა, მაგრამ სამსაული კითხო მაგზურა. შეიძლება გიგი სამკაგე თერკოვი ამ რაღაც რეპულ მიდგომებში და ბაგეცინოს უნდა ხსენა შეიკითხები. ხოლმე გიწია სამით ყოველშო არ გაგივიდე ეს ფაქტი, რაღაცა ისეთი გაგეკეთებინა, შენთვის გეცადა და თუ გამოვიდა და მე გამოგეკდო ბაზარს. აი უბრალოდ ცი რა არის ალბათ ეს ჩემი არ იქნება, იმიტომ მე ხო შეიძლება ვიროთ ვინმე რეპმენებთან რაღაცა ჩავწერო, მაგრამ ჩემ მე ხო რო ავიღო და მე უნდა პატივცემ რეპს, მაგრამ აი ესე რო ავიღო მე მინდა რომ ჩემი რაღაცა გავაკეთო, აი რაც მე მომიხდება აი მასაკში, ალბათ აი მას აი როც ტიუარტი ავიღოთ ხო მე, მაგრამ იყოსე ვინ როც ტიუარტი და ვან ბოში ჩაწერა ესეთი ალბომი, ყველა ძველი სიმღერა ასე შემდეგ და მას ძალიან და ჩაწერა უკვე ასაკში ადამიანი და მღერის იმას რაც ასაკთან ასაკს შეეფერება რა. აი მეც მინდა ესეთი რაღაცა უბრალოდ კარგად გაკეთებული რაღაცა გავაკეთო და ოღონდ მარტო არა მეგობრებთან ერთად ცოცხლად დაკვირდა ახალთან ერთად გასაგებია. მინდა ზურა ჩვენ გარაცმა ნანა დასასრულს უახლოვდება უკვე და მაინტერესებს გასვლითი კონცერტები ბოლოს როდის ქონდა. Ну თუ არ ჩავყვით იმას რომ თქვა ბარნეულში ვიყავით, ბაირამობა. აი ხო ვიყავით ბაღდადში ვიყავით. ა ბაღდადში ვიყავით თეატრში ჩავატარეთ კონცერტი მე ზურა იყო კობიში და ბესო ბერუაშვილი გურამ. აი კონცერტი მიწები და מחარაძე და ძალიან ისეთ თბილი კონცერტი ჩავატარეთ. ხალხი ხალხი იყო ძალიან კარგი, ბევრი ხალხი იყო. ეს თქვენი ორგანიზებული არა არა მოგიწვიეს უბრალოდ. დაახალწოთ რა. ახალ გასაკეთებ. დავიკარგე, ნუ აი ესე იგი ბოლო კონცერტი, ნუ რაღაცა მოფილა ხო, და ეს კონცერტი უახლოეს პერიოდში თუ გაქვს დაგეგმილი სადა გასულ თუ ეხა ჯერ არის თქვა და ანუ შემოთავაზება ჯერ არ არის. საერთოდ აი ხო ფიქრო პრო ჩემი კონცერტი, ბოლო კონცერტი რა ხო, საერთ ფილოგენ უნდა ვირეპეტიციო არ მინდა. ისე თუ ხონია შეგეძლო. ასეთ ბოლო კონცერტი არ ხონია მე. ბოლო ასამბლის ადამიანი ვარ და ხოლმე სამსამთან ერთად ვიდებ ხოლმე. ძირითადად მე მღეროდი სამსამ. ამ მიჩი რა არის რომ ჩვენი სოლო კონცერტი იყო და ესე რატო მინუსზე სიმღერა არ იწყება სოლო კონცერტად? ეს არის მე თვითონ მუსიკა რო არ სუნთქავს ეს რაღაც აი დაპროგრამებულია რა და აი როცა შენ გვერდით განან ვიჭები და ცოცხლად უკრავენ რაღაცა იქ რაღაცის შეშლასაც კი თავის მოღავია ქანს ეს კონტექსტი. აი მარტო კაცი რო დადგები ამ ხელა დარბაში და 20 სიმღერა უსმენელი ძნელია რა მოს ეს მიხარდა და იქ შეიძლება რაღაცა უნდა ხდებოდეს სცენაზე. გასაგებია გეთანხმები. ძალიან კარგი. მოდი ზურა აგერ ბოლო ერთი წუთი შენთვის დამეთვიე, დამეთმია მიმართე ჩვენს მსმენელს. მე უკვე დავიშნობები ჩვენს რადიოსთან საერთოდ ალბათი. მაგრამ მინდა რომ ყველა ქართველი, არა ქართველი და ასე შემდეგ ქვეყანაში ყველა კარგად იყოს,
ყველა სულურ გამთელობას სამსახურს. ო, აი მაგით უნდა დავარია. სამსახურს აძლევენ ხელფასებს. ადრე მახსოვს მუშაობაზე იჭერდნენ ხოლმე ჩემობებს. და ერთი მეგობარი მყავს ბავშვობის რა. ხო. ორჯერ იჭდა მუშაობა. ეს არის ისინი. და ახლა დაიჭერეს რომ მუშაობ. რა ტრაგიკული კაცია. ხო და ტრაგიკული კაცია და. იმიტომაც შეაქმნა სტუდუცა. აუსაუ, ნუ ეგ ყველაზე кайცია. ყველას უსურვებ, რა ვიცი, სიხარულს, ბედნიერებას. არ მიშემო განაში მშვიდობას და თემს ოფლიოში მშვიდობა ყოფილიყო და დანარჩენს ყველაფერს ჩვენ უბრალოდ თავარია. გვიყვარდეს ერთმანეთი რა. არავინ არავის არ ვეცი ერთმანეთს უნდა მოვეფერო და ერთი პატარა ერი ვარ ქართველები და მეტად უნდა ვიყო. იცი არის გასაკურად არაფერი არ არის ჩვენ ცხოვრებაში. ერთი კამია, ბარ და აღარ ვიქნება. აბსოლუტურად გეთანხმები. ამიტომ ერთად ვიყო შემოკარგებო და ერთმანეთს მოვეფერო და ერთად ავიტანო გავიტანო რა ხოლმე. საერთაშორის ზურა მინდა გითხრა რომ აი ეს დალაერთობაშია ხო ქართული რა თქმა მირუა. ხართო ქართული გონია, მოგონია მე და რატო. ამასთანაც ამასთანაც კი რომოდიოს განაცემაში მეთერში გადიოდა ფილმი დამოუკიდებლობის დღე 4 ივლისი თუ გახსოვს ხართო უისები თამაშობს. იქ არის გაერთიანების ძალიან საოცარი კაცთა გამოიყო რომ ქართველებს მოგონი არ არის ეს ძალერთობაშია და იქ რუსი თა რა ქვია იაპონელი ამე ყველა ერთად ერთიანდება რა ერთი გაჭიროების და რომ ერთი მტრის წინა აღდგა სასაცილოდ მომეჩვენა მე ეს ჩემი გაფრთხილება რომ დავფიქები პროზალა მიხვდიო სოფიო ადამიანების თვითნოგერებაში ჩადებულიო სულ გაერთიანდეს ჩადებულიო ამიტომ ქართულ ენაშია მარტო ხო ეს ადამიანი ადამიანს განავარ და აა ხო ხო რა შეიძლება ადამიანი ყველა ალბათ ვიღაცა უცხული რო ჩამოვა ყველა ადამიანი უნდა გაერთიანდეს რა თქმა უნდა მეტყვი ჩვენ ქართველები. მოდი მაშინ გავერთიანდეთ ჯერ ჩვენში არსებული ურჩხულებისადმი და მერე ჩამოსული ურჩხულებისადმი ჩემს ვიფასო რადიოსანობა. ზურა, ძალიან დიდი მადლობა შენ მოგზანებისთვის, ასეთი საინტერესო საუბრისთვის. კიდევ ერთხელ შევხსენებ. აი ხა მე ყველა მესეჯი ვერ წავიკითხე, თუ ზედაც ასყორლო მესეჯებია ზურა შენს მათ შენი შემოქმედების მიმართ და მე მიხარია რომ ამ მიხარია რა ვიცი ვიცოდი ისედაც რომ ზურა დოიჭაშვილის სიმღერა, ნამღერი და თვითონ ეს პიროვნება მოგო კაცია ადამიანი, იმიტომ რომ ადამიანი შეიძლება ბევრი იყოს, მაგრამ კაცი ბევრი ვერ იქნება სამწუხაროდ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ მოგზაურობისთვის. საქართველოს ხმას თქვენ დაყვეთ სკილოცავთ ახალ წელს და პარტო მაყურებელს და კარგი მსმე მაყურებელს. მე ხარო მაყურებელს იყო ტელევიზია საქართველოს საქართველოს რატომ ყველა ხელმძღვანელობას ყველა დიდ აკისცემდა მინდა მიულოცო ახალი წელი. ძალიან დიდი მადლობა. ზურფას რადიოსთანობა ეთერში იყო განაცემა პირისპი. ჩემი სტუმარი და სპონსორი ბრიჯაშვილი მე ზუსტად 1 კვირით 19 იანვრამდე ნათლიდებამდე გემშვიდობებით შემდეგ სტუმრის ვინაობას როგორც ყოველთვის გაიგებთ www.tars.gis.sh-ით. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ყველასთვის ვინც წერდა, ვინც გვეფერებოდა, ჩვენთანაც ძალიან დიდი სიტყვა ყველა ამ ადამიანს. შევხვდებით 19 იანვარს. კარგად დავდებით. ნახვამდის.